შეერთებული შტატები საელჩომ საქართველოში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დღეს ძირითადი მიღება გამართა. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად მიღებას მთავრობის წევრები, კოალიცია ქართული ოცნების და სხვა პარტიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ამერიკის საელჩომ სტუმრებთან ერთად დამოუკიდებლობის 236 წლის თავი აღნიშნა. ამერიკისა და საქართველოს ჰიმნის შესრულების შემდეგ მიღება, რომელიც ამერიკის საელჩო სასოში გაიმართა, ჯონბასმა გახსნა. მან მიწვა სტუმრებს სიტყვით მიმართა. ისაუბრა როგორც საქართველოსა და ამერიკის ურთიერთობებზე, ასევე საქართველოში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე. ძალიან ბევრ ქვეყანაში აღნიშნავთ ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, მაგრამ საქართველოს ეს განსაკუთრებულ ემოციებს უკავშირდება, რადგან საქართველო მარც ისე დიდი ხნით მოიპოვა დამოუკიდებლობა და საქართველოს მოქალაქეებს აქვთ განსაკუთრებული განწყობა თავისუფლების მიმართ. როგორც საელჩოში განმარტავენ, ხელისუფლების ძირითადი ნაწილი მიღებას ჭიათურაში სამთავრობო პროგრამის პრეზენტაციის გამო ვერ დაესწრო. მთლიანად ამერიკელ ხალხს მიულოცოთ ეს მართლა ძალიან განსაკუთრებული დღესასწაული. შეერთებული შტატები, ამერიკელი ხალხი საქართველოსთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ძინე მომენტებში იდგა ჩვენს გვერდით. ამერიკის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას ბიზინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია ესწრებოდნენ. კოალიციის ლიდერმა საქართველოსა და ამერიკას შორის ხანგრძლივი ურთიერთობებზე ისაუბრა. ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ ინვესტიციებს ახორციელებს ეს სახელმწიფო იმისათვის, რომ საქართველო რეალურად საინტერესო ქვეყანა გახდეს. კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს საყვარელ დიდ მეგობარს. ეს ქართველებისათვისაც განსაკუთრებული დღეა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მართლაც ღირსშესანიშნავი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკელებთან. ჩვენი მეომრები დღესაც ამ წუთებში ერთად იცავენ ტერორის წინააღმდეგ მსოფლიო საზოგადოებას, მონაწილეობენ საერთაშორისო ოპერაციებში. ამერიკის საელჩოს დამოუკიდებლობის დღე ქრისტიან დემოკრატებმაც მიულოცეს. და საქართველო მართლაც გახდება სათანადო ღირსეული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების მთელი მსოფლიოს მასშტაბით თავისუფლებისთვის და ადამიანების კეთილდღეობისთვის ბრძოლაში. მიღება დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა ამერიკის საელჩო მიწვეულ სტუმრებთან ერთად ამერიკის დამოუკიდებლობის 236 წლის თავი აღნიშნა.